თითოეული სტუდენტის უფლება მიიღოთ ხარისხიანი განათლება. Თუმცა ხარისხიანი განათლება არ ნიშნავს მხოლოდ თეორიული ცოდნის მიღებას ამა თუ იმ უნივერსიტეტში. Იმისათვის, რომ სტუდენტმა შეძლოს საკუთარი შესაძლებლობების რეალიზება ამა თუ იმ კონკრეტულ სფეროში, რომელსაც მან მიანიჭა პრიორიტეტი, პირველ რიგში საჭიროა, რომ მას ჰქონდეს საშუალება უნივერსიტეტის დახმარებით მიიღოს გარკვეული სახის პრაქტიკები, ანუ სტაჟირება. Პირველ რიგში საჭიროა არსებობდეს აქტიური კონტაქტი, აქტიური და მჭიდრო კონტაქტი უნივერსიტეტის წარმომადგენლებსა და დამსაქმებლებს შორის, რაც ხელს შეუწყობს სტუდენტების უფრო მეტად განვითარებას. Უნდა არსებობდეს, ასე ვთქვათ, კარიერული სამსახურები უნდა იყოს შექმნილი სპეციალური თითოეული უნივერსიტეტში. არის ზოგიერთი უნივერსიტეტები დღესდღეობით საქართველოში, რომელთაც არის ეს სამსახურები და მუშაობენ სტუდენტთა დასაქმებაზე, აქვთ სპეციალური ბაზები, თუმცა არის უნივერსიტეტები, სადაც ესეთ სამსახურები არ არსებობს და ძალიან კარგი იქნება თუ საქართველოს თითოეულ უნივერსიტეტში იქნება ასეთი სამსახურები, რომლებსაც ექნებათ სპეციალური ბაზები და ამის საშუალებით უკვე შემდეგ ისინი შეძლებენ სტუდენტთა დასაქმებას.